საერთაშორისო ფესტივალი კულტურა და სოლიდარობა ქუთაისის მელიტონ ბალანჩივაძის სახელობის ოპერისა და ბალეტის თეატრში დღეს გალა კონცერტით დაიხურა. მასში 5 ქვეყნის 7 ფოლკლორული ანსამბლი მონაწილეობდა. დღეს ბავშვთა და მოზარდთა ცეკვის ანსამბლის აფხაზეთი 10 წლის საიუბილეო თარიღი აღინიშნა. საერთაშორისო ფესტივალი, რომელიც კულტურათა შორის კულტურული ურთიერთობების გაღრმავებას ისახავს, მიზნად 3 დღე მიმდინარეობდა. ბათუმისა და ქობულეთის შემდეგ დასკვნითი ღონისძიება ქუთაისში გაიმართა. ქუთაისში ტარდება მუთინდა ეთნოკულტურული ჯგუფების ხელმძღვანელობით საერთაშორისო ფესტივალი 26 ივნის. ჩამოსულები ყავს სტუმრად მოლდავეთიდან, ბულგარეთიდან, იტალიიდან, ესპანეთიდან, ესტონეთიდან სამი ანსამბლი. რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მათ. ისინი პირველად იმყოფებიან საქართველოში. პარალელურ რეჟიმში ტარდება ქორეოგრაფიული ანსამბლი აფხაზეთის 10 წლის იუბილე. რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო ყველაი მონაწილე ბავშვს, ყველაი მონაწილე დიდს, ყველაი მონაწილე მსახიობს, ვინც მონაწილეობს ჩვენს დღევანდელ საერთაშორისო ფესტივალში. Мы приехали из Молдавии. ჩვენ ჩამოვედით მოლდავეთიდან. ფესტივალის დახურვაზე ნაციონალურ მოლდავურ სიმღერებს ვასრულებთ. მოხარული ვართ, რომ მოგვიწვიეს ამ ღონისძიებაზე. დღეს უკვე ფესტივალის დახურვაში ვიღებთ მონაწილეობას. სიურპრიზად ერთი სიმღერა გვაქვს, რომელსაც პირველად შევასრულებთ. ეს ფესტივალში მონაწილეობთ ანსამბლი მთიები და ძალიან გახარებულები ვარ და სიმღერები ხმა ისმის აქ და ძალიან მოგ მე მონაწილეობ მესამე და ერთხელ ვარ წასული, ანუ შორს, შონმანძიზე და მეორეჯერ მოვდივარ. ძალიან მნიშვნელოვანია ფესტივალზე მონაწილეობა ჩემს.